მოგესალმებით. Რა ხდება სამცხე-ჯავახეთში, რაც გეხებათ თქვენ და აუცილებლად უნდა იცოდეთ. Ეს არის Top News სამცხე-ჯავახეთი ახალ ამბებს გაგაცნობთ მე ინგა ირიციანი. Მოდით ნახოთ თუ რა ხდებოდა ჩვენს რეგიონში მთავარი მოკლედ დღის ბოლოს. Საქართველოში სინოფარმის 100,000 დოზა შემოვა ჯანდაცვის მინისტრის ეკატერინე ტიკარაძის განცხადებით. სინოფარმის 100,000 დოზას შაბათს წითელი ჯვრისგან მიიღებენ. ამ ეტაპზე COVID ვაქცინაცია შესაძლებელია სამცხე-ჯავახეთის ყველა მუნიციპალიტეტის კლინიკებში. Რაც შეეხება ვაქცინაციის პროცესს სამცხე-ჯავახეთში 24 საათის განმავლობაში კიდევ 756-მა პირმა გაიკეთა. Მათ შორის ქალაქ ვალეში ამბულატორიაში სინოფარმით აიცრნენ 90 და 99 წლის მოხუცები. ვანო ჯანაშვილი და პავლე გოგილოვი. ოფიციალური მონაცემებით სულ ქვეყნის მასშტაბით ვაქცინირებულია მოზრდილი მოსახლეობის 17.8%. ოფიციალური მონაცემებით ქვეყანაში კორონავირუსის შემთხვევები იკლებს. NCDC-ის ცნობით გასული 24 საათის განმავლობაში საქართველოში 2571 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა, მათგან 49 სამცხე-ჯავახეთში. ამავე პერიოდში საქართველოში კორონავირუსი დაამარცხა კიდევ 3668 პირმა, ხოლო გარდაიცვალა 60. აგვისტოს თვის განმავლობაში სამცხე-ჯავახეთში უკანონო ხეტყის მოპოვების და გადაადგილების 6 შემთხვევა დაფიქსირდა, ინფორმაციას გარემოს ზედამხედველობის დეპარტამენტი ავრცელებს. მათი თქმით, ქვეყნის მასშტაბით ამავე პერიოდში ხეტყის უკანონო მოპოვებისა და ტრანსპორტირების 156 ფაქტი გამოვლინდა. აქედან 5 სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს შეიცავდა. მათივე ცნობით, გამოვლენილი სამართალ დარღვევების შედეგად ჯამურა დამოუღებულია უკანონოდ მოპოვებული 186 კუბამდე ხეტყე. Რამოდენიმე კვირაში ახალციხის მუნიციპალიტეტს ახალი მოწვევის საკრებულოს წევრები ეყოლება. მანამ კი საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ მოქმედის მუშაობის ანგარიში გამოაქვეყნა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ საკრებულოს მუშაობის 2020 წლის მონიტორინგის შეფასების შედეგები გამოაქვეყნა. საკრებულოს სხდომები მოქალაქეების ჩართულობის გარეშე, გაცდენილი სხდომები, ფრაქციები ინიციატივების გარეშე, სხდომებზე განხილული საკითხები, რომლებსაც დეპუტატებმა ერთხმად დაუჭირეს მხარი. საკითხებს არასამთავრობო ორგანიზაციის მიმოხილვაში ვკითხულობთ. 2020 წელს გამართულ 14 სხდომაზე კენჭისყრაზე გავიდა სულ 64 საკითხი და 64-ვე საკითხი უცვლელი სახით მიიღო ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულომ. ამ დროს ვამბობ ხოლმე, რომ რეალურად საკრებულო ასრულებს ნოტარიუსის და არა ფუნქციას საძამელიქიძისთვის და არა კონტროლის ფუნქციას მერიისთვის, მისი თანამდებობის პირებისა და აიპებისთვის. კვლევის მიხედვით, საკრებულო მიმდინარე წელს სულ 14 სხდომა გამართა და დღის წესრიგით გათვალისწინებული 78 საკითხი განიხილა. მათ შორის კენჭისყრაზე 64 გავიდა, ყველა მათგანი უცვლელი სახით მიიღეს. ამასთან კვლევის მიხედვით, სხდომებს მთელი წლის განმავლობაში არც ერთი მოქალაქე არ დასწრებია. 2021 წლის ბიუჯეტი კი ხალხის არასამთავრობო სექტორის და მედიის გარეშე დაამტკიცეს. საკრებულოში მიზეზად COVID პანდემიას ასახელებენ, თუმცა არასამთავრობო ორგანიზაციაში ამბობენ, რომ საკრებულოს შეეძლო მოსახლეობისთვის ონლაინ პლატფორმა შეეთავაზებინა. Абсолютно გასაგებია წელს ის რომ იყო COVID პანდემია, მოქალაქეებს ეშინოდათ და იყო აბსოლუტურად სხვა მოცემულობა, მაგრამ ცხადია ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულო შეედლო რომ ამისთვის რაიმე ნებისმიერი ონლაინ დაუშვათ პლატფორმა და აპლიკაცია გამოიყენებინა, ხო მაგალითისთვის Facebook Live-ი ჩაერთო მაინც, მაგრამ ესეც არ გაუკეთებია. რაც შეეხება გაცდენებს, კვლევაში ვკითხულობთ, რომ 2020 წელს საკრებულოს სხდომები ჯამურად 136-მა დეპუტატმა გააცდინა, მათგან 10-მა არასაპატიო მიზეზით. ხოლო საკრებულოს კომისიის 36 სხდომაზე დეპუტატების 122 გაცდენა დაფიქსირდა, რომელთაგან მხოლოდ 2 იყო საპატიო. აქვე ვკითხულობთ, რომ ახალციხის 33 დეპუტატიდან 21 საკრებულოს არც ერთ სხდომაზე არ გამოსულა სიტყვით. მათ არც აზრი გამოუთქვამთ და არც მოხსენების უფლებით უსარგებლიათ. ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოში 33 წევრიდან 21 წლის განმავლობაში ხმა არ ამოუღია. არ უსარგებლია სიტყვით გამოსვლით, აზრის გამოთქმის უფლებით. კიდევ ერთი საკითხი, რომელიც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო ამახვილებს ყურადღებას, ეს მუნიციპალიტეტში ერთი და იგივე პროფილის 3 ორგანიზაციაა. კერძოდ დასუფთავების და ინფრასტრუქტურის მოწყობის ორგანიზაციები, AIP ახალციხის სერვის ჯგუფი, ŠPS კეთილმოწყობა და ŠPS სერვისი. ორგანიზაციაში მიუთითებენ, როცა ახალი AIP-ის დაარსების თანხმობა გასცეს საკრებულოს დეპუტატებმა,
არც ერთს უკითხავს, იყო თუ არა საჭირო ამდენი ერთი და იგივე დანიშნულების ორგანიზაცია. აღნიშნულთან დაკავშირებით ჩვენ ახალციხის საკრებულოს თავმჯდომარეს გელანოზაძეს დავუკავშირდით. მისი თქმით, შპს კეთილმოწყობა არ ფუნქციონირებს, ხოლო მის ოფიციალურ გაუქმებას დრო სჭირდება. რაც შეეხება საკრებულოს სხდომაზე ერთხმად მიღებულ და დადასტურებულ ყველა საკითხს უპასუხობს, რომ თუ არ არის საჭირო, რატომ უნდა შეიტანონ კორექტირება. საჭირო რაზე უნდა შევიტანოთ? ერთიმ შეფესეს გაუქმებას ხო პერიოდი ჭირდება თავისი და ის მიყვება პროცედურებს და ეს გაუქმება როცა მოუწევს რომ დაახლოებით ეფისტე მაინც უნდა მას უკვლევა მოსულება შეწყვეტილია და არ ფუნქციონირებს. როცა ნოზაძეს ველაპარაკეთ, მან გითხრა, რომ კვლევა ნანახი არ ქონდა, შესაბამისად სხვა შეკითხვებს ვერ უპასუხებდა და გვირჩია მოგვიანებით დავკავშირებოდით, თუმცა მას შემდეგ ჩვენს ზარებს არ უპასუხა. კვლევაში ასევე ვკითხულობთ, რომ 2020 წელს ახალციხის საკრებულოს ხარჯებმა ჯამში 600,000-ზე მეტი ლარი შეადგინა. ამ თანხიდან 545,000-ზე მეტი ლარი ხელფასებისთვის გაიწერა. ერთ წელში საკრებულომ 36,000 ლიტრზე მეტი საწვავი გახარჯა, რომლის ღირებულებამაც 64,000 ლარზე მეტი შეადგინა. ავღანეთში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს შენობა თალიბანის დროშის ფერებში შეღებეს. ვცხლად სტუდია ვაშინგტონი, მეტი და დეტალური ინფორმაციისთვის ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს tok.tv/gi და Facebook გვერდს tok.tv. მადლობს რომ გვიყურებთ. ხვალამდე. მოგესალმებით, ეს სტუდია ვაშინგტონი ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ვაშინგტონიდან ახალ ამბებს მე საბა გუჯავიძე გაგაცნობთ. ტოლნიუსის ცნობით, ქაბულში ამერიკის საელჩოს შენობა თალიბანის დროშის ფერებში შეღებეს. თალიბანის წარმომადგენელი ყვება, რომ ქაბულის ქუჩების დიდი ნაწილი სწორედ თალიბანის დროშებით იქნება მოხატული. ეს გადაწყვეტლება მოსახლეობის დასამშვიდებლად მივიღეთ, უნდა შევცვალოთ აზროვნება და დავამშვიდოთ საზოგადოება, ამბობს თალიბანის წარმომადგენელი. ავღანეთში ბოლო დღეების განმავლობაში თალიბანის მმართველობა არაერთხელ გააპროტესტეს. მას შემდეგ, რაც პაკისტანმა თალიბანს დახმარება აღუთქვა, ავღანელებმა ქაბულის ქუჩებში პაკისტანის წინააღმდეგ მასშტაბური აქციები გამართეს. აქციები გამართეს ავღანელმა ქალებმა საკუთარი უფლებებისთვის. აქციები ქაბულის ქუჩებში რამდენიმე საათის განმავლობაში მიმდინარეობდა და მას შემდეგ დაიშალა, რაც თალიბანის მებრძოლებმა გამამფრთხილებელი გასროლა განახორციელეს. სროლას აქციაზე პანიკა მოხვა. დაშავებულთა შესახებ ცნობები ამ დრომდე არ გავრცელებულა. ქაბულის დაცემიდან რამდენიმე კვირის შემდეგ ავღანეთში სასწავლო პროცესში ქალებიც ჩაერთვნენ. სკოლაში მისულებს კი სასწავლო ოთახები ფარდით გამოყოფილი დახვდათ. მამაკაცები ფარდის ერთ მხარეს ხედან, ქალები კი მეორე მხარეს და ერთმანეთს ვერ ხედავენ. ავღანელი ქალები შიშობენ, რომ მალე შესაძლოა თალიბანმა ქალებს განათლების მიღება კვლავ უგრძელოს, ისე როგორც ეს 1996-2001 წლებში იყო. ამერიკის სახელმწიფო მდივანი თალიბანის ლიდერებს მოუწოდებს უზრუნველყონ, რომ ავღანელებს ქონდეთ უსაფრთხო გადაადგილების უფლება და თუ მოქალაქის სურვილი იქნება ქვეყანა დატოოს, მათ ამის საშუალება დაუბრკოლებლად მისცენ. განცხადება ენტონი ბლინკენმა კატარში გააკეთა და აღნიშნა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად ვითარებას ახლოს აკვირდება. ბლინკენის განცხადებით, ბოლო 24 საათში ავღანეთი კიდევ 4-მა ამერიკელმა დატოვა. როგორც სახელმწიფო მდივანმა თქვა, მათ ქვეყნის დატოვება სახმელეთო საზღვრით შეძლეს და მათ პრობლემები არ შექმნიათ. ენტონი ბლინკენს არ დაუკონკრეტებია, თუ რომელ ქვეყანაში იმყოფებიან ახლა ამერიკის მოქალაქეები. ოფიციალური ინფორმაციით, ავღანეთში ამ დრომდე რჩება 100-მდე ადამიანი, რომლებიც ერთდროულად ამერიკის და ავღანეთის მოქალაქეები არიან. მათ ამ დრომდე არ გამოუთქვა მცურველი ქვეყნის დატოვების შესახებ. ბლინკენის განცხადებით, თითოეულ მათგანთან სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლები იმუშავებენ და საჭიროების შემთხვევაში მათ დახმარებას აღმოუჩენენ. ეს განცხადებები ამერიკის სახელმწიფო მდივანმა ყატარში გააკეთა, სადაც ის უკვე მეორე დღეა, რაც იმყოფება. ბლინკენი მადლობას უხდის ყატარის მთავრობას ავღანეთიდან ევაკუაციის პროცესში დახმარებისთვის. ის, რაც ყატარმა გააკეთა ამერიკელებისთვის, ავღანელებისთვის და მსოფლიოსთვის, გვემახსოვრება დიდი ხნის განმავლობაში, განაცხადა ამერიკის სახელმწიფო მდივანმა. ყატარი ავღანეთიდან ევაკუაციის პროცესში აქტიურად იყო ჩართული და ის გამოიყენებოდა როგორც ეგრეთ წოდებული უსაფრთხო დერეფანი. ოფიციალური მონაცემებით, ყატარის გავლით 58,000 ადამიანის ევაკუაცია მოხდა. ენტონი ბლინკენი ყატარში ამერიკის თავდაცვის მდივან ლოიდ ოსტინთან ერთად იმყოფება. მათ შეხვედრაზე აღნიშნეს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ყატართან ურთიერთობებს სხვადასხვა მიმართულებით გააღმავებს, მათ შორის ვაჭრობის და კონტერორიზმის კუთხით. ამერიკის სახელმწიფო და თავდაცვის მდივნები ყატარის შემდეგ გერმანიაში გაემგზავრებიან. ავღანეთიდან ევაკუაციის პროცესი ამერიკის შეერთებულმა შტატებმა 2020
21 წლის 30 აგვისტოს გვიან ღამით დაასრულა. როგორც პრეზიდენტი ჯო ბაიდენი ამბობს, ამერიკა მაუღანეთიდან 100,000-ზე მეტი ადამიანის ევაკუაცია შეძლო. ეს იმაზე მეტია, ვიდრე რომელიმე ექსპერტი და კრიტიკოსი ფიქრობდა, რომ შესაძლო იყო მოგვეხერხებინა. აღნიშნა 31 აგვისტოს ერისადმი მიმართვაში პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა. ავღანეთიდან 10,000-ობით ადამიანის ევაკუაცია მას შემდეგ დაიწყო, რაც აგვისტოს შუა რიცხვებში ქაბული თალიბანმა დაიკავა. ქვეყნიდან კი ავღანეთის პრეზიდენტი გაიქცა. Პოლონეთს გასული კვირიდან მოყოლებული ბელარუსის საზღვართან შექმნილი რთული ვითარებიდან გამომდინარე საგანგებო მდგომარეობა აქვს გამოცხადებული. თუმცა ამის მიუხედავად დაძაბულობის განმუხტვის ნიშნები ჯერ მაინც არ იკვეთება, აცხადებს პრემიერი მათეუს მორავიცკი. გადაწყვეტლება ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა მას შემდეგ მიიღო, რაც ბელარუსიდან პოლონეთში არალეგალი მიგრანტების რაოდენობა მკვეთრად გაიზარდა, ხოლო რუსეთმა ქვეყნის საზღვართან სამხედრო წვრთნების სამზადისი დაიწყო. პოლონეთის პრემიერის განცხადებით საგანგებო მდგომარეობა იმოქმედებს პოლონეთის ორ საზღვრისპირა რეგიონში. მათეუს კი მოუწოდებს მოქალაქეებს თავი შეიკავონ მასობრივი შეკრებისგან. საგანგებო მდგომარეობის ფარგლებში მომდევნო 30 დღის განმავლობაში საზღვრის გასწვრივ 3 კილომეტრზე გადაადგილებაც იზღუდება. ჩვენ არ ველოდებით საზღვართან დაძაბულობის შემცირებას, რადგან რამდენიმე დღეში 40 წლის განმავლობაში პირველად რუსეთი ყველაზე დიდ სამხედრო წვრთნებს ზაპად 2021 იწყებს. ასევე ჩვენ ვიცით, რომ ბელარუსის სამხედროები მიგრანტებს დახმარებას უწევენ, აწვდიან მათ საკვებს და ეხმარებიან პოლონეთის საზღვრის გადმოკვეთაში, ამბობს პოლონეთის პრემიერ-მინისტრი. საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებამდე პოლონეთმა გადაწყვეტილება მიიღო ბელარუსთან 2.5 მეტრის სიმაღლის ღობის მშენებლობა დაეწყო, რათა შეეკავებინა პოლონეთში მიგრანტთა შესვლა. ევროპული სახელმწიფოების ლიდერები მიიჩნევენ, რომ მიგრანტების დინებას ლუკაშენკოს რეჟიმი ხელს უწყობს, რათა დასავლეთ იმის წინააღმდეგ მიღებული სანქციებისა და მისი როგორც არალეგიტიმური ლიდერად გამოცხადების გამო დასაჯოს. ესტონეთი, ლიტვა და ლიეტუვა გაერთიანებული ერების ორგანიზაციას ბელარუსის წინააღმდეგ ნაბიჯების გადადგმისკენ მოუწოდებს. ეს უკანასკნელი მათი შეფასებით ევროკავშირისკენ მიმავალ ტოლულებს საზღვრის უკანონოდ გადაკვეთაში ეხმარება. უჩაულო სანახაობა პარიზის ქუჩებში. 187 მეტრის სიმაღლის შენობაზე ფრანგი სპაიდერმენი და სამი მუშკეტერი გამოჩნდნენ. ფრანგ ადამიანობებად ცნობილმა ალპინისტმა ლენ რობერტსმა ეს სადამრჯენი უკვე მე-11-ედ დალაშქრა, თუმცა ეს პირველი შემთხვევა იყო, როცა მას კიდევ სამი ალპინისტი შეუერთდა. დღეისათვის სულ ეს იყო თქვენ უყურებდით სტუდია ვაშინგტონს ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტს. ჩვენი გადაცემების ხილვა ყოველ სამუშაო დღეს რეგიონულ მაუწყებელთა პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ. დამატებითი სიახლეებისთვის ეწვიეთ ჩვენს ვებგვერდს www.amerikiskhma.com, ასევე შემოგვერთით ჩვენს Facebook, Instagram და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებზე. მადლობა, რომ გვიყურებთ. დროებით.